აი იყოს კიდე ნორმალური ვიდეო ბარათი, მაგრამ აი ერთი ქულარი გატეხილი, ეგ და თითქოს ომი გამოიარა რომ და იმის მე რო კომპიუტერს ყიდულობდი რა, ჩემთან სხვა მეზარებოდა და თან კარფაში ვიპოვე მაღაზიაში და რომ მივედით იქ რა, ტიპამ მიკითხეს, რა გეშევნია, აი ეხა რა იმას გიყენებთ ვიდეო ბარათს თუ RX 580 ეს limited edition ლურჯ იმაში ყუთში. და შე ტიპებმა რაღაცა ვიდეო ჩამერთეს YouTube-ში რა. თამაშები იყო და განსხვავებას ანახებდნენ, უფრო მეტი FPS აქ ვითომ. და არა იყოს თქვა ავირჩიე ხარ არც მაგ. RX 580 არა, მაინც Radeon RX 580 ჩემმა ძმამ შეიცის მთლიანი სახე. კი, ფულს ვაგრავი და ვიყიდე უნდა 30 არა, 40-70 Ti ან 50-60 Ti. მაგარი ჯამპია ხო? ბომჟი ვარ, მაგარი ფული არ მაქვს. ო, შანსი არა, შანსი არა, შანსი არა. ეი, თო გავიარე, ეი, თო გავიარე, ეი, თო გავიარე.